to a place that we'd all want to reminisce. You think of exceptions to the whole lesson that you'd always seem to skip with blasphemous. ურთულესი ბრძოლა არის. აი ძალიან ძალიან რთულია, წარმოუდგენელი აქ როგორ მომიყვა. ეს რობოტი შემოვიყვანე. ეს არის კროუ, რომელიც გვეხმარება, უფროსა ჩვენ მეხმარებით ეს მაგის состаვი. ეხლა ნახე რა ხდება. ჩვენ ყავს სუსტი состаვი. როგორც არის ეს ეს დააგდებს ტორენს პირველ რიგში. მერე ეს მინდა რომ დავიცვა. ესე იგი აქ დარჩება ლუსი და კვონი დარჩება მაგასთან, იმიტომ რომ კვონი ჰილერია. ესე იგი ამბუში და ამასთან კიდე დავტოვოთ ისა. შიფუ შენ მინდა რომ აი აქ შედან ამოწყო სასტამბი ფადასატები დიქნება. ეხლა შენ სუსტ სასტამს რა შეეხება, ჩება ამაზე და ასევე აქედან უნდა ბიჭები გამოუწყოთ, კი არა და ჩამოვიყვანოთ, ამიტომ ესე ვქნათ. მართალია ეს 10-ც რო სტაკი რო აუყვანო, მაინც არაფერს არ უშვება, მაგრამ მაქედან მაინც გამოვყრი. ეხლა ფონ შემრჩები ზოგონასთან. მათეიერები შეცვალენ. დატენე. ამოდი აქეთ. ჭირდება ძიმე არტილერია. აბა წავიდა. ორადი ესვის. ორი კაი ადგილას არის. ამოვიდა ძაღლი. კიდე ერთი ძაღლი, ამისგან კიდე ერთი ძაღლი ვალდ მოუსგან. აკ, ეხლა. ნიერია, ოფ, კარგი იყო. ეს შილდებს მოგცემს. ხოლოდ მეტი არავის. ა, მაგასაც მაწყობს რომ მისცეს. კაია, საბასაც შილდი მისცა. ნიერია, შენიერია. ანუ ხო რა მოხდება? ოპა, ჩემი ლაზერი რაღაცას მაინც აკეთებს. ვიცი ელემენტალ შილდი. და ჩემი სვლა არის. ესე იგი, ლაბა სვლა არის უფრო კონკრეტულად. ლაბა შეუძლია რომ ამაზე იმუშაოს, იქიდან გამომდინარე რომ ცა ჩემს საკმევად. ერთი ძამე ლაბა, აუ შენი დამეჭირა. ჩვენი ხოცა. მე გავიდი იქ. ჩიფუ. ვერ მოიტყინე საბასა და ხა. ვერ არ ერთი შენ მან ისიც. ისი ამონო გემრიელად ბიჭებმა. ეხლა. ვონ. არა, არაფერს არ უშვებ ეს აზრი არა.
любви. Луси, not all to fringe. Bu armiyada da cevri karşının kada satelini kapatmayız. Nazırını kapatıyorum. Tam mate. Range. Lava kadarça, ekla. Onun da lava kadarı, lava kadarı. Merhaba. Ben aynı zilin suyla kursuz lava selam. Çevim doğru diyorum ya. Ara, bu dediği problemi es bakmadı. Tamam, ben her şans. Çevim doğru etmeyiz bu artık. Amiz dedi. Ne varız rolaz etsin kalkımız. Ah, Matei. Oh, iyi. Kadar aşağıdım lan. Satar. Şimdi daha güzel evanda ama daha ağır oynarlar. Çabla bu şimdi parayı satmıyor. Ara uşağız satmış haket hepsi. Al nahir am helas uçağız. Şuydu. Çamı yıksınız ise ama daha rezistan. Hem de eksplozu istiyorlar ya, bana bana hem de. Ara rahat ol, hazır ilk konuda mağaz. Ara uşağız kayı, o edet. Yeni yeri.
sunt la ușor. Ეს ძაღლი რაღაცა თუ არ უქენი, მაგრამ ეს ჩემებსაც. Мате, ცოტა ხანი. Ruci, ai am zahs, nu am reușit, ce e și mogă, uite, o dată, dar aus, au avarne, ce e. Ate, acu s-a făcut tare salit. Sabara, și ghidzli, așa, da ki de erti chamoslar gaujebes da akhot ramokhte a ye khoreti mara ver mokhla opa mokta zagli kayo za forward to park. Now we're so much better. You want to arrest somebody better? That's me up. He did that with all of them. What's up? He did that. აი, იქ ჩავს ვარკა, ეს მავე დაგვეხმარებიან. პრინციპში აი ესეც სულ სანამ ცოცხალია, ვერ დაგვეხმარებიან. კარგი იყო ძალიან. ძალიან კარგი. Чем сосать? Уриве мукала саго шип медали. Чем не куна дарчиджи? Саура шемоа цала хорцеви айлади შიშია მისაკცაყონა მაგრამ რა და გარდამოდა ვარა ჩემს გარდამოდა ეს მუსიჩანი ეს კიდე შეიძლება ლაბა чем поинт ехла это сайт арги мацуде позиция вак эгрецикне модара кривого approach hostile in my field of fire four
მოკლედ ამ ძაღლებს მაგრამ კიდე ათის აუ კიდე ძაღლი აუ არა ეს უსასრულო ძაღლები ძაღლების ხოცვაა ბიჭო რა ვიცი მაინც აღდგენია რა მეტი არ გამოვიდა ой, сейчас узнал так круто, знаете. Если вам а видео до зевит. А я к нему дам. Ისაკეთ მე ეს ზემოთ რო არის ჩენას არანაირი აზრი აღარა როგორ დამეხმარა რა უცის იმინა გაუტრაკეს რა
აუ კიდე ძაღლი გამოარდებინეთ. ნუ ყოველ მეორეზე თუ ძაღლი ზაღლები მანადგურებს პირველს. Musis nulia fla intro isadero salvatman dron yo kargi
Musik rast dank aus. Wir sind die Double Round in den Saal. Ohohohoho. Ach so, das tut mir leid. Mokali ist da. Mokali, ich bin da. Mokali. Rogorzi, genau. Momech mal. Gidiyor gapsi ya kenar ona anlaşır mı? Forse è del dammo. Non me male, tra male. Pistone, smizza, sky. Shattered shoulder. Den sagst du auch noch, knarr witzig. Mit Wardam Bridau, Zanji Garik, ne? Was ist das? Ich bin da, Wado. Argia. Da dachmareba qaidasi. Tuçe tu me ar gamçimav protsesshi, a Rusis uko damzreuliot, mara aqvere mi.
spel. Von Powder Hero. Dabla ratomi dihar, cadi ladlouske, da. Avam zaglibe se sen sanam shen. Ai gre, da magat datske. Я еще вот сюда кинул, в Орисице. Гауарда, ау, Луси Гауарда. Слушай, или вам арто иметь 20 целых ладов. Пошли, брат. Ай, Луси заехал, я говорю, не люблю, блядь. Ну ай, из децима, про рогов чей или да, рог кондес. Вера уйну, вера пресвешу. Йоп, ну. Заглеби, да. Ela dá, acontece. Ai, trouxe. Move my legs.
რაცა მაინც რო გადაბერჩინა და იქ ლაბაო ლაბაში აბა შეუძლია მარტო გაცოცხლებას ეს მას ახლა სროლა შეუძლია ნიჯერ და მოვიდეთ რა იქნება ამა გადავარჩი ამაზე შენი დედაც
دیگه ای زغالی را پسر شوی باید شوی دیازه پلادلو ویسه سویس سالیشن بگیر بود چانس شن sesini de rahatsız manzaranı tamamlar gibi daha sonra argıya dedik bu zaman kayıya tablo sakma o çevunçı da okuyum siz kuytelli Ramesi, au, bă, țhrac, e băști. Nu tu dado, ce-o care să trai. Nu-mi da Amazon. Țadi la două ăsta. Da, ne bem acțalit, stau.
ის და 7% ბებიაში. Клау, ну то ладно, теперь не так. Кама за бозишвили. Ченили их не было. Сана брабис изовис. Где вам хуцолс гамой пасит. Аз добре до арена и да там нацкол там. Идея ти цял. О, шем да ги шем мисто. И овце. Нахай, ама шем. Ади земну теха.
Damit doch muss ich. Ja, das ist auch mal schön, dass sie etwas. Co ta sata jeszcze? Widzi magis de damu. Aegre magis de damu. Zachstał i się nie deda. Idę o mógł, gdyby się nie twierga idę. Sprawy da meczu dała. Okej. A? Tak, nie da. You want the factory to fail so bad? Czym? Now what's it gonna be for me? Don't suppose I'm the free to go, huh? I can go to the game. Ah. Well, I'm dangerous to search and. Guess it beats getting dead. This is Ranger HQ Actual. Come in, Team November. Gamma not good, Steve. Da sa pa tým rošim na chlas. Ranger HQ out. Thanks for taking out Ludlow. I don't think we would have beat him by ourselves. Kaj je duga atrak ešte čo. Marto vermo vere odito. Are you gonna take our demands to Markham? Or are we gonna have to do this dance all over again? Čen ime pso matkone pso tu olapel tavidan na ikosu. Ram migi kwana tam ajagebam. Like I said, Ludlow was the tipping point. Nu gacha Ludlow mora. A computer would think putting a born shit stirrer like me in a slave pit and hiring a gaping asshole like Ludlow to watch over me was a good idea. Malcolm zera speaker. Spiernio. Nu iko. Build Steel Town up from nothing. Es adgilio no vidana ashena. Do a
vote. Everybody hates her these days. Eso cuando se ζητρεμπά. Σελμπά είναι σου κατεσυγκρεμένος που άγει όσο πρόσιο. Εσύ ζητάω από την ρότη. Άρα, πριν σε ψήνει αν κάλς σακμάνε σε πάρε μια μου ατσιταρό, αν πάνω πες αν κλαβε πέρα σε ρό. Fair warning. If she doesn't meet our demands soon, we'll bring this place to its knees. Tuar da e tahmeba u chven matkhovnebso, tuar miigebso, garchi dedas vot. Ekha shen zalyan nogada ipsi, genatsualo. Chven erti problema gvat, mediki ara mqaws, ro chem isastavi gavatsots khlo. Medik sheuzlia marto imis khmareba, magra ekhla tu khmleveli aviciet. Ek ukve შასაშუალებას მომცემს რომ ერთი წამით ერთი ვნახოთ ნიტროსპაიკი უნდა ესე იგი რამდენი მაგე ნიტროსპაიკი ისიც არ ვიცი სად არის სად ახარ შენ ეს ვიცი რომ ნიტროსპაიკები მაქვს. აი ეს არის. სამი მაქვს მარტო, აი დედა. მომიწევს ზემოდან. ა, მოიცა კაცო. მე ხო შემიძლია ახლა ზემოთ ავიდე და გავაცოცხლო სასტავ წესით. ძრა. ჯანკ, აუ, ლუტის ისინი ნახე. ოპტიკური სენსორი. ხელი. ბევრი ხელი ძალიან ბევრი ხელი ეს რა არის რაფტინგისთვის რეაქტორის პირთვი ამდნარი კაპაციტორი არჩე ბევრი რაღაცეებია ეხლა ავიღეთ და მე დავათვალიერებ ეხლა მოდი ჯერ რაც თავარია ეს გავაკეთოთ რომ გავაცოცხლოთ სასტავი დამიცადეთ ჩემო კარგებო. სწორი სასვლელი. იმპერია. აა. ლიფტი საითა. Welcome back. Need any patching up, Louis? I do. Fine by me. Argy. Yeah. Okay. I did though. Srebrenitarisi. I was going to do this. Welcome back. Need it? Let me. All right. Just hang on. Gotta blow my nose. All right. Good luck. Kargi. ძალიან კარგი. Ну, აქ დაუპაუზდები, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ძალიან ეს რა არის, კაცო? აი ეს რო. არჩენები დაბლა არიან, როგორც ვთქვა.
დანარჩენ მას რა ქვია level-ის საწევას და quest-ის ჩაბარებას და შემდეგ ვიზამთ უკვე შემდეგ ეპიზოდში, იმიტომ რომ ძალიან გაგრძელდა ეს, არ ველოდებოდი. მადლობა ყველას ყურებისთვის, არ დაგავიწყეთ like-დროები.